საქართველოს გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის ღვინის ტურიზმის პირველ საერთაშორისო კონფერენციას მასპინძლობს. კონფერენციის გახსნასთან დაკავშირებით საზეიმო მიიღება საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი დაესწრო. საქართველოს მთავრობის მეთაურმა მადლობა გადაუხადა გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის გენერალური მდივნის ღონისძიების ჩატარების ადგილად საქართველოს შერჩევისთვის და თანამშრომლობის გაღმავების იმედი გამოთქვა. გიორგი კვირიკაშვილმა ხაზი გაუსვა, რომ საქართველოში არსებობს ღვინის დაყენების უნიკალური ტრადიციული მეთოდები, მათ შორის ქვევრის მეთოდი, რაც აღიარებულია იუნესკოს მიერ და შეტანილია კაცობრიობის არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის სიაში.